გამარჯობა. აი მიიწურა მორიგი წელი და უკვე დროა წელი შევაჯამოთ. არ ვიქნები მთყვანი რომ თქვა რომ ძალიან რთული წელი იყო. ფაქტიურად წელს ჩვენს პოლიტიკურ რეალობაში მოხდა ისეთი რამეები, რაც წლების და მეტის აწლეულების განმავლობაში შეუძლებელი იყო. ანუ ფაქტიურად იმდენი დეკონსტრუქცია მოხდა, რომ თავისუფლად შეიძლება ამ წელს დეკონსტრუქციების წელიც უწოდოთ. მიუყვეთ ყველაფერს თანდევულად. რაღა თქმა უნდა წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა რუსეთ-უკრაინის ომი იყო, რომელმაც კოლოსალური, აქამდე არნახული მსხვერპლი მოიტანა. Man ასევე ქართულ პოლიტიკაში ტექტონიკური წვლების განაპირობა. Ამ ომმა რამდენიმე მნიშვნელოვანი ცნობა მოიტანა. Პირველად დავიწყოთ იმით, რომ საქართველომ აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა, რომ დახმარებოდა ომის დასარალებულ მხარეს უკრაინას. ჩვენმა ქვეყანამ პირველი დღიდან გაიღო მაქსიმუმი ჰუმანიტარული დახმარება. Plus დამატებით ათასობით უკრაინელი დევნილი მივიღეთ და დღემდე მაქსიმალურ პირობებს უქმნით. საქართველოში უბრალოდ აღმოჩნდა, რომ დასავლელი ცხელი თავების, უკრაინელების და ჩვენი ოპოზიციის ნაწილის ერთი ინტერესი ჰქონია და ეს ინტერესი იყო საქართველოს ომში ჩაბმა. საქართველოს მთავრობა მიიღო ძალიან კაცრი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ომში არ ჩავებმებოდით. რასაც მოსახლეობის აბსოლუტური მხარდაჭერაც მოყვა და გამოჩნდა, რომ ეს გადაწყვეტილება მართალი იყო, თუმცა ძალიან რთული. Ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე ოფსი ისიც რომ ცხადი გახდა საქართველოს დადარის პრაგმატიზმისკენ. ასევე შესაბამისად პირველად ჩვენს ისტორიაში ქართულმა სახელმწიფომ დაიწყო ის, რაც აქამდე არ ყოფილა. არა მართლა აქამდე არასდროს ყოფილა, რომ ჩვენ უშვებდით ალბათობას, რომ შეიძლება დასავლეთსაც ჰქონდეს ინტერესები და ეს ინტერესები არ იყოს თანხვედრაში ჩვენთან. შესაბამისად შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული აზრი. Ანუ ხო მარტივია ყველას და მათ შორის სახელმწიფოებსაც აქვთ საკუთარი ინტერესები. რაც გულისხმობს, რომ მაგალითად მე არ მომწონს რაღაც და მოსწონს ჩემს მეგობარს. მარტივია, მაგრამ აქამდე ეს ასე არ იყო. თითქოს ეს მარტივი რამე ძალიან ცვლის თამაშის წესებს საქართველოში. ამის დასტურია ისიც, რომ მაგალითად ქართულ პოლიტიკაში გამოჩნდა ახალი პოლიტიკური ძალები, რომლებიც არამარგინალური პოზიციებიდან აკრიტიკებენ არსებულ რეალობას და ცდილობენ ალტერნატიული პოლიტიკის შემუშავებას. მაგალითად ჩვენი მეგობრები იგივე ხალხის ძალიდან, რომლებიც ჯერჯერობით როგორც საზოგადოებრივი მოძრაობა ოპერირებს, თუმცა ალბათ შეიცვლის ფორმებს. ასევე ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ წელს უკვე აბსოლუტურად ცხადი ხდება, რომ საქართველოში მთავრდება ისტერიების და პარანოიების პერიოდი ქართულ პოლიტიკაში. თითქმის 30-წლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში ალბათ მუდმივი პარანოია ისტერიების რეჟიმში ვიცხოვრეთ. და რამაც მოიტანა ის, რომ ყველა დარწმუნებული იყო, რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობდა. მაგრამ ჩვენი ხელისუფლების დალაგებულმა პოლიტიკამ აჩვენა, რომ შესაძლებელია სხვანაირადაც. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმ კატასტროფისაც, რომელიცაც ოპოზიცია განიცდის. მათ ვერ მიხვდნენ, რომ შეიცვალა სიტუაცია და ისევ დარჩნენ იმ ისტერიებში. რა თქმა უნდა, წრის მთავარი ტრაგიკული გმირი მიხეილ სააკაშვილია, რომელმაც დაამტკიცა, რომ ფსკერს არ გააჩნია ძირი. ამ ადამიანმა თავისი აბსოლუტურად უსინესო ქცევებით აჩვენა, რომ ის მზადარის ყველაფერზე წავიდეს, ოღონდ ციხიდან გამოვიდეს. 2022 წელი ჩემი აზრით წელია, როცა ცხადი გახდა, რომ მიშა იმის აჩრდილი ძაღარაა, რაც აქამდე იყო. და ბოლოს მინდა გისურვოთ, რომ 2023 წელი იყოს წარმატებების და ბედნიერების წელი, როგორც ჩვენი სახელმწიფოსთვის, ისე ჩვენთვის. ჩვენ ეს დავიმსახურეთ.